კანონიერი თუ არა აჭარის უმაღლეს საბჭოში ვიცე-სპიკერის პოსტზე ჯემა ფუტკარაძის არჩევა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში დღეს განმარტება გააკეთეს. ორგანიზაციაში ხსნიან, რომ ის არ არის 8 ხმით, არამედ სიითი შემადგენლობის ნახევარზე მეტით, ანუ 11 ხმით უნდა აერჩიეთ. მალხაზ ჭკადულას განმარტებით საჭიროა განმეორებით კენჭისყრა რეგლამენტის კონსტიტუციასთან შესაბამისობაში მოყვანა. ორგანიზაციაში თავის დროზე დავით ბაციკაძის არჩევის საკითხზე გამოთქმულ მოსაზრებებსაც გამოხმაურდნენ. ჭკადულა აცხადებს, რომ თუკი კითხვები არსებობს მხარეებს შეუძლიათ სასამართლოს მიმართონ. მისმერი აქტიან, მისმერი აღებული ხალხი. ევროპაში დაინტერესებული იმაში, რომ მათ მიერ გაღებული მანამდე. ხო, რა ბატონ ჯემალ ფუტკარაძეს ამ პოზიციაზე მხარი დაუჭირა არა სიითი შემადგენლობის ნახევარზე მეტმა, ანუ სულ მცირე 11 დეპუტატმა, ანუ არამედ 8 ადამიანმა, რაც გამორიცხავს ამ გადაწყვეტილების, ასე ვთქვათ, სამართლებრივად საფუძვლიანობას და სისწორეს. რაც შეეხება ბატონ დავით ბაციკაძესთან არსებულ კითხვებს, სასურველი იქნებოდა, რომ თავის დროზე ყოფილიყო ამ შესახებ საზოგადოებისთვის ცნობილი. ახლა რა თქმა უნდა, მხარეებს შეუძლიათ მიმართონ სასამართლოს და სასამართლომ გადაწყვეტოს რამდენად კანონ მიერ იყო ეს გადაწყვეტება, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ერთი შეცდომა ამართლებს 13 მარტს ჩადენილი მორიგი შეცდომის, ასე ვთქვათ, სისწორეს.